საქართველოს და მსოფლიოს ჩემპიონი 27 წლის ლევან მაყაშვილი სამი წელიერაც ამერიკაში წარმატებულად მოღვაწეობს და რინგზე საქართველოს სახელით გამოდის. შერეული საბრძოლო ხელოვნების სპორტსმენი საქართველოში ორკვირიანი ვიზიტის შემდეგ დღეს ამერიკაში ბრუნდება, სადაც ბრძოლა წესების გარეშე რამდენიმე მნიშვნელოვან ტურნირში ჩაერთვება. 10 წელი მოჭიდავე იყო, თითქმის 1 წელი მორაგბე და უკვე მეოთხე წელია სპორტში ბრძოლა წესების გარეშე ჩემპიონია. 27 წლის ლევან მაყაშვილი ამ უკანასკნელი სპორტით 21 წლის ასაკში დაინტერესდა საქართველოს ჩემპიონიც გახდა. ახალგაზრდა სპორტსმენი საქართველოს სახელით მოღვაწეობას ახლა ამერიკაში წარმატებულად აგრძელებს. სამი ჯაგვაში საქართველოდან და ამერიკაში მქონდა პირველი ბრძოლა. გადავფრინდი, რა თქმა უნდა, წარმატებით კამრები ჩამოვიტანეთ, მე რა შემეგობარმა იქა ჩემპიონი გავხდი. დაახლოებით 3 წელია, აი ოფიციალურად ჩართულიო ამ ამერიკაში ამ სპორტში. ეხლა ვარ UFC, ეს არის სოფლეში ყველაზე დიდი ორგანიზაცია. შოპის მოყვარეობა და სპორტის სიყვარული ლევან მაყაშვილისთვის მსოფლიო ქამრის მომტანი აღმოჩნდა. ჩემპიონი ბრძოლა, ანუ პროფესიონალური, ასე თქვია, დაიწყო ამერიკაში. ანუ თვითონ ორგანიზაციას ქვია Ring of Combat. იქ პირველი პროფესიონალური ბრძოლა ჩავატარე წარმატებით. მე მიმიწვის სხვა ორგანიზაციაში. იქაც რა თქმა უნდა ჩემპიონი გავხდი. შემდეგ ჩემი მეოთხე ბრძოლა უკვე კამარზე იყო რა. ეს სოფლიო კამარი იყო. იქაც რა თქმა უნდა ჩემპიონი გახდი. ლევას უამრავ წარმატებასთან ერთად დამარცხებაც ახსოვს, თუმცა ამის მიუხედავად ახალგაზრდა სპორტსმენმა ბრძოლა უფრო დიდი შემართებით განაგრძო. ვისაც კამარი წავარფი, იმასთან მომეწია ბრძოლა და პირველ რაუნდში მოვიტეხე ფეხი და თითი. ხუთი რაუნდი ვიდექია ფეხი მოტეხილი და ჩხუბი არ შემეწოდი ესე. ჩემი პირველი დამარცხება იყო მაშინ. ხუთი რაუნდი ვიჩხუბე, სხვათა შორის ქულებით მოუგე, მაგრამ საჯებმა გადაწყვიტეს, რომ იმისთვის მიეცათ, მაგრამ მე მაინც გავაგრძელე ბრძოლა და მეორე შეხვედრაზე ის კამარი მაინც ავაგრძელე იგივე იმოტეხეს. ქართველი სპორტსმენი საკუთარ შესაძლებლობებში დარწმუნებულია და იმედი აქვს, რომ შეჯიბრებებზე საქართველოს დროშა კიდევ არაერთხელ აფრიალდება. ჩემი ზნებია პირველში, რა თქმა უნდა, წინ წავიდე, კამარი მოვიგო და თემსოფლიომ გაგვისმოს, ანუ ქართულებს მომზადებას დავიწყებ, ალბათ დაახლოებით 1.5 კუჩხუბი დამინიშნება და იმედია ყველაფერი წარმატებულად დასრულდება და საქართველოს დროშა კიდევ ერთხელ აფრიალდება. ლევან მაყაშვილი თვლის, რომ ყველა ბრძოლა განსაკუთრებულია და მას მომავალშიც